მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. აქვე გეტყვით, რომ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SK News G-ზე. დღემდე ჩვენს გადაცემაში კი ვისაუბრებთ ხელოვნურ თირკმელზე, როგორ ხდება ხელოვნური თირკმლის ჩანაცვლება, რა უნდა გაითვალისწინონ ადამიანებმა, ვისაც ხელოვნური თირკმლის ცხოვრება უწევთ. გადაცემის პირდაპირ ეთერში საინტერესო რჩევებს ექიმი ნეფროლოგი და სამედიცინო კორპორაცია ევექსის ნეფროლოგიური მიმართულების ხელმძღვანელი ბატონი კოტე გვალია მოგცემს. მოგესალმებით ბატონო კოტე, მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენ მსმენელს და მაყურებელს. მადლობა. ბატონო, ვისაუბრეთ. რა არის ხელოვნური თირკმელი? თავიდან ამით რომ დავიწყოთ ბატონო კოტე, და როდის ჩდება თირკმლის, ასე ვთქვათ, ფუნქციის ჩანაცვლების აუცილებლობა? ბატონო, კარგი შეკითხვა. ხელოვნური თირკმელი ასეც ეძახიან ამას, ეს არის თირკმლის ჩანაცვლებითი თერაპიის ერთ-ერთი მეთოდი, როდესაც ორგანო, თირკმელი აღარ ფუნქციონირებს, მისი ფუნქცია არ არის საკმარისი იმისთვის, რომ მან ორგანიზმიდან გამოიტანოს მავნენი ფთიერებები, რომლებზეც პასუხისმგებელია თირკმელი. ეს არის აზოტოვანი ცვლის შლის პროდუქტები, ეს არის ის პროდუქტები, რომელიც არეგულირებს ორგანიზმის შიდა გარემოს, ამას ჰომეოსტაზს ეძახიან, და რაზეც პასუხისმგებელია თირკმელი. და ამ შემთხვევაში, როდესაც ამ ორგანოს ფუნქცია არის სრულად მოშლილი, ისე რომ ის ვერ ასრულებს ფუნქციას სათანადოდ, მაშინ იყენებენ მეთოდს, რომელსაც ჰქვია თირკმლის ჩანაცვლებითი თერაპია. ეს არის ჰემოდიალიზი და პერიტონეული დიალიზი, ორი სახის არის ესა, და ასევე მას ეძახიან ხელოვნური თირკმლის პროცედურა, რომელიც ვტარდება პაციენტებს. თქვენ კითხეთ, როდის არის საჭირო? ეს არის საჭირო თირკმლის ქრონიკული დაავადებების დროს. თირკმლის ქრონიკული დაავადების ხუთი სტადია არსებობს: პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე და მეხუთე. მეხუთე არის ის ბოლო სტადია, რომლის დროსაც თირკმლის ფუნქცია სრულად არის ამოვარდნილი, ესე ვთქვა, და აღარ მუშაობს თირკმელი და ვერ ასრულებს ფუნქციას. და ამ შემთხვევაში ეს არის თირკმლის უკმარისობა, თირკმლის ქრონიკული დაავადება, ახალი კლასიფიკაციით ასეა: თირკმლის ქრონიკული დაავადების სტადიები, თირკმლის უკმარისობა. ხო, თირკმლის უკმარისობას 4-5 სტადია აქვს და პირველ 4 სტადიაზე არ ჭირდება ჩანაცვლება, უბრალოდ ამას უნდა მონიტორინგი და ექიმის ზედამხედველობა და ასე შემდეგ, და მე-5 სტადიაზე უკვე გარდაუვლიან თირკმლის ქრონიკული დაავადების დროს. ქრონიკული ძალიან მოკლედ რომ ვთქვა, ჩვენ კი ნესაუბრები გვაქვს ამ თემაში თირკმლის დაავადებებზე, თუმცა ძალიან მოკლედ რო გითხრათ, რა შეიძლება იყოს გამომწვევი თირკმლის უკმარისობის. დიახ ბატონო, რაც შეეხება თირკმლის ქრონიკულ დაავადებებს, თირკმლის ქრონიკული დაავადების გამომწვევი უამრავი მიზეზია, და პირველ ადგილზე თქვენ მსოფლიოში და სხვა შორის მსოფლიო სტატისტიკა და საქართველოს სტატისტიკა, რომელიც ჩვენ გვაქვს, თითქმის თანხმედრია ერთმანეთთან. ყველაზე პირველი და ძირითადი მიზეზი თირკმლის ქრონიკული დაავადების განვითარებისა და მისი მეხუთე ტერმინალური სტადიის განვითარებისა მთელ მსოფლიოში, ეს არის შაქრიანი დიაბეტი, რომელიც მიდის თირკმლის დაზიანებით. ძალიან დიდი პროცენტია, დაახლოებით 20%-მდე შაქრიანი დიაბეტით დაავადებული ადამიანები, რომელსაც უზიანდება თირკმელი, ეს ადამიანები არიან, მიდიან საბოლოო თირკმლის უკმარისობამდე და ქრონიკულ მეხუთე სტადიამდე, ან ტერმინალურ სტადიამდე. მეორე ადგილზე, მეორადი თირკმლის დაავადებების დროს, რომლებიც ასევე იწვევენ ტერმინალურ სტადიას, ან თირკმლის უკმარისობას, ეს არის საშუალო კალიბრის სისხლძარღვების დაავადება. ამას ჩვენ ვეძახით არტერიულ ჰიპერტენზიას და ათეროსკლეროზულ პროცესებს, რომელიც მიდის ორგანიზმში. ეს არის მეორე ადგილზე. მესამე ადგილზე მსოფლიო სტატისტიკით არის ის დაავადებები, რომელიც უშუალოდ თირკმელს აზიანებს სხვადასხვა სახით. ამას ჩვენ გლომერულონეფრიტები, ეს გლომერულონეფრიტები ბიოფსიით ხდება მათი დიაგნოსტირება, ან სხვა მეორადი დაავადებები. ანუ ძირითადად ეს პროცესები, ეს დაავადებები, გლომერულონეფრიტები, ათეროსკლეროზი, არტერიული ჰიპერტენზია და რა თქმა უნდა შაქრიანი დიაბეტი არის ყველაზე ხშირი მიზეზი თირკმლის ტერმინალური სტადიის და თირკმლის უკმარისობის ზოგადად განვითარების. და არის ასევე მწვავე უკმარისობა, ამას ძალიან მოკლედ ვიტყვი. მწვავე უკმარისობა ვითარდება ასევე
ასევე იმ პაციენტებში ხშირად, რომელსაც შეიძლება ქონდეთ ინტოქსიკაცია, სხვადასხვა დაავადები, ქონდეთ სეფსისი, რაღაც ინფექციური დაავადებები, ან მიღებული აქვთ არასტეროიდული ანთების საწინააღმდეგო საშუალებები, ეს მინდა ამას ხაზი გაუსვათ აუცილებლად. ამ შემთხვევაში ხდება ხოლმე, რომ ზიანდება თირკმელი, მაგ დროს ხდება დროებითი თირკმლის ფუნქციის დარღვევა, რომელიც მერე აღდგება და პაციენტს ამ შემთხვევაში აღარ ჭირდება ჩანაცვლები თერაპიაში. საინტერესო ძირითადად აი ეს პრობლემები და ამ პრობლემების შემდეგ უკვე თირკმლის უკმარისობის პროცესი რა ასაკის ადამიანებს ეწყებათ? თირკმლის უკმარისობის კორელაცია ესე არსებობს, რომ ნებისმიერ დროს შეიძლება შეგხვდეთ. რა თქმა უნდა, როდესაც ლაპარაკია შაქრიან დიაბეტზე, არტერიულ ჰიპერტენზიაზე, ეს ალბათ უფრო 40-45 წლის ასაკის მერეა ამ ტიპის პაციენტები. რაც შეეხება გლომერულოპათიებს, ანუ თირკმლის დაავადებებს, რომლებიც არ არის პირდაპირ კავშირში აი ჩემთან ჩამო თან, ის შეიძლება ნებისმიერ ასაკში შეგხვდეს, ბავშვობის ასაკიდან პედიატრიულ პაციენტებში ხდება ეს, ანუ სხვადასხვა მიზეზის გამო, და ნეფრიტები, რა თქმა უნდა, აქ ასაკი არ არის შეზღუდული, ხშირად ძალიან ახალგაზრდა ასაკშიც იწყება ეს ამბავი. ა პირველ 4 სტადიაზე, ვიდრე მეხუთე სტადიამდე ვიდოდეს ადამიანი და უკვე ჩანაცვლება მოხდებოდეს ხელოვნური თირკმლის, თუ არის შესაძლებელი უკვე მეხუთე სტადიის აცილება? რა თქმა უნდა, არის შესაძლებელი, ზუსტად ამაზეა საუბარი ხოლმე, ძალიან ხშირად. ამისთვის პირველ რიგში უნდა იყოს პრევენციული ზონები მიღებული, როდესაც პაციენტს აქვს მარტივად არის ეს, როდესაც პაციენტი, რომელიც მიმართავს ექიმს, ეს იქნება პირველი რგოლის თერაპიულ სამსახურში, პოლიკლინიკებში, ასე შემდეგ, ან გინდაც კლინიკაში, თუ პაციენტს აღმოაჩნდა შათში ცილა, თუ პაციენტს აქვს არტერიული ჰიპერტენზია, თუ აქვს აზოტოვანი ცვლის დარღვევები, კრეატინინის მატება, ან პირდაპირ ხაზი გაუშვათ მარტო შარტში ცილა, უნდა იმ წუთში გაირკვეს ცილის კარგვის მიზეზი, იმიტომ რომ ცილის კარგვის მიზეზი უმეტეს შემთხვევაში ზუსტად გორგლოვანი დაზიანების მანიშნებელია. ასევე თუ ვიცით, რომ დატვირთული ანამნეზი აქვს ადამიანს, აქვს გულის უკმარისობა, ათეროსკლეროზი, დიაბეტი და ასე შემდეგ, ამნაირი ტიპის პაციენტები აუცილებლად უნდა ხვდებოდნენ ნეფროლოგთან ერთი ან ორი ვიზიტის შემთხვევაში, და იმის მიხედვით, თუ ჩვენ ვადგენთ, რომ არის ჭეშმარიტი დაზიანება თირკმლის, ანუ ცილა შარტში არ უნდა იყოს ნორმაში, ამ შემთხვევაში უკვე ნეფროლოგები იღებენ ზომებს იმის შესახებ, რომ უფრო ზუსტი დიაგნოსტიკა გააკეთონ. ეს დიაგნოსტიკა კეთდება თირკმლის ბიოფსიით, ამას აქვს თავისი ჩვენებები. ეს განემარტება პაციენტს, ხდება დიაგნოსტიკური კვლევები, შარდის ანალიზი, აზოტოვანი ცვლის კონტროლი და ასე შემდეგ, და ჩვენ შეგვიძლია ზუსტად მორფოლოგიურად ბიოფსიით დავადგინოთ დიაგნოზი, რამ გამოიწვია თირკმლის უკმარისობა, და არის ისეთი დაავადებები, რომლების დაავადება ადრეულ სტადიაზე მათი პრევენცია და მათი მკურნალობა შეიძლება. ამიტომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს გვაკუთხედი იმისა, როგორ უნდა ხდებოდეს ნეფროლოგიური სამსახურის კოოპერაცია და უშუალოდ პირველი რგოლის თერაპიულ სამსახურებთან, იმისთვის რომ ეს პრევენცია. რაც შეეხება უშუალო თირკმლის ჩანაცვლების პროცედურებს, როგორ ხდება ეს პროცედურა? კი ბატონო, დიალიზეა საუბარი. დიალიზი, როგორც გითხარით, არის ორი სახის, ეს არის ჰემოდიალიზი და ეს არის პერიტონეული დიალიზი. თქვა, ჰემოდიალიზი რა არის? Ну, შევთანხმდეთ იმაზე, რომ თუ პაციენტს ჭირდება თირკმლის ჩანაცვლების თერაპია, მას აქვს მეხუთე სტადია, ამ შემთხვევაში მას უტარდება ჩანაცვლებით თერაპია. აქ ეს არის პროცედურა, რომლის დროსაც არსებობს სპეციალური აპარატურა, რომელში როდესაც პაციენტები 4 საათის განმავლობაში იკეთებენ პროცედურას, ეს არის ეგრეთ წოდებული ხელოვნური თირკმელი, ესე ძახიან გნებავთ ასე დავარქვათ, სადღაც 4 საათის, 4 საათნახევრის, 5 საათის განმავლობაში ხდება სისხლის გაწმენდა. ამბულატორიული სერვისია ეს, ამ პერიოდში პაციენტი იმყოფება ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ სტაციონარში, ხდება სისხლის გაწმენდა ამ პერიოდში. ამ პროცედურის დროს არაფერი მკივნეული მათთვის არ არის, ეს არის ძალიან კომფორტული პაციენტისთვის, მას შეუძლია ჩვეულებრივად იფხიზლოს, იგნი წაიკითხოს, რა ვიცი, ყველაფერი ისაუბროს და ასე შემდეგ, ნუ მისი მდგომარეობა არის სტაბილური, ამას გულისხმობ. ამ პროცედურებს იტარებენ პაციენტები და პროცედურები ტარდება 3 კვირაში 3ჯერ. ძირითადად თირკმლის ქრონიკული დაავადებით პაციენტებში მთელს ქვეყანაში, საქართველოში არის 28 ცენტრი ჰემოდიალიზის,
აქედან სამედიცინო კორპორაცია ივექსის არის 6 ჰემოდიალიზის ცენტრი, ერთ-ერთი ასეთი ცენტრი არის სამცხის რეგიონულ ჰოსპიტალში, ახალციხეში, კი ბატონო, ჩვენთან. ეს გაიხსნა მიმდინარე წლის იანვრიდან, უკვე ფუნქციონირებს ჩვენი ცენტრი და ახლანდელი ჩვენ პაციენტები ყავს, რომლებიც ამ პროცედურებს იტარებენ და სიცოცხლის ხარისხის გაუმჯობესებისთვის, მათი ჯანმრთელობისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აქ ალბათ პირდაპირ დაისმება კითხვა, რამდენად უსაფრთხოა და რამდენად საჭიროა. ნამდვილად უსაფრთხო არის, იმიტომ რომ როდესაც ჩვენება არის, რომ პაციენტს ჭირდება თირკმლის ჩანაცვლებით თერაპია, ის თუ არ გაკეთდა, ეს სიცოცხლო ჩვენებაა. ამ შემთხვევაში პაციენტის მდგომარეობა გაუმჯობესდება, გაუარესდება და ეს არის სიკვდილობის ძალიან მაღალი რისკი. ამიტომ უნდა განემარტოს პაციენტებს იმის შესახებ და მათ უნდა იცოდნენ, რომ თუ მათ ჭირდებათ დიალიზი და თირკმლის ჩანაცვლებით თერაპია, ის უნდა გაკეთდეს. სხვა შემთხვევაში შედეგი იქნება ცუდი და დიალიზის პროცედურით პაციენტები ნამდვილად არ იღუპებიან. რაც შეეხება მათი სიცოცხლის ხანგრძლივობას, ეს არ არის დაკავშირებული იმასთან, რომ დიალიზზეა და ამიტომ აქვს პრობლემა. ყველა პაციენტი, რომელიც დიალიზზე იმყოფება, მათი მდგომარეობა განპირობებული არა და მძიმდება არა იმით, რომ ისინი დიალიზზე არიან, პირიქით. ეს მათ მდგომარეობას ამსუბუქებს, სიცოცხლის ხარისხს მატებს და ადამიანები ცოცხლობენ. ეს არის დაკავშირებული იმ სტანდარტულ დაავადებებთან, რომელიც პაციენტს მანამ ჰქონდა, მაგალითად გულის უკმარისობა, დიაბეტი და ასე შემდეგ. ნებისმიერი სხვა დაავადება ხდება მიზეზი მდგომარეობის დამძიმებისა და არა ის, რომ დიალიზია. დიალიზი უბრალოდ ხელს უწყობს იმას, რომ ჩვენ ეს გავაკეთოთ. და რა ხდება დიალიზზე? დიალიზზე ხდება აზოტოვანი შლაკებიდან განთავისუფლება, ხდება ორგანიზმის ეს იწმინდება სისხლი, ზედმეტი შარდი არა აქვთ ხო ამ პაციენტებს, ზედმეტი სითხის გამოტანა ხდება, ელექტროლიტური დისბალანსია ორგანიზმში და ამის გაწმენდა, ამის კორექცია ხდება ამ პროცედურის დროს. რამე თუ თქვენ მოიხსენებათ, რომ თირკმლის ფუნქციის ამოვარდნა ნიშნავს ზუსტად იმას, რომ თირკმელს აქვს ფუნქცია სითხის, წყალის, მარილის გამოტანის, ელექტროლიტების გამოტანის და აზოტოვანი შლის პროდუქტების გამოტანის და როცა ეს ფუნქციები ამოვარდნილია, ეს ნიშნავს სწორედაც თირკმლის უკმარისობას. ამ შემთხვევაში ჩვენ ვიღებთ იმ შემთხვევაში, თუ სხვა რომელიმე დაავადება მათ გამოიწვია სიკვდილი, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დიალიზი მთელი სიცოცხლის მანძილზე, დიალიზი მთელი სიცოცხლის მანძილზე, თირკმლის ქრონიკული დაავადების მეხუთე სტადიის შემთხვევაში პაციენტი მთელი ცხოვრების მანძილზე არის დიალიზზე და მისი ოქროს მეთოდი არის ის იმ შემთხვევაში, ვისაც აქვს თირკმლის ქრონიკული დაავადება, რომ ან ისინი იმყოფებიან დიალიზზე, ეს გარდაუვალია, იმიტომ რომ თირკმლის ფუნქცია როცა შეუქცევადად არის თირკმელი დაზიანებული, ამას ქვია თირკმლის ნეფროსკლეროზი და მის ფუნქციის აღდგენა აღარ ხდება. ოქროს მეთოდი ამ სიტუაციიდან გამოსავლისა არის მხოლოდ თირკმლის ტრანსპლანტაცია, რომელიც ჩვენს ქვეყანაში იკითხება. კი ბატონო, რაც შეეხება მეორე მეთოდი არის პერიტონეული დიალიზი. ეს არის პროცედურა, რომლის დროსაც 4-6 საათი პაციენტი იმყოფება კლინიკაში და მისი კომფორტი ჰემოდიალიზის ის არის, რომ მუდმივად არის მეთვალყურეობის ქვეშ ექიმის, ორ დღეში ერთხელ დადის ექიმთან და ხდება კორექცია ექიმთან საუბარი და ასე შემდეგ. მეორე მეთოდის უპირატესობა არის ის, რომ ამ შემთხვევაში იმპლანტაცია ხდება ჩვეულებრივი კათეტერის მუცლის ღრუში, პერიტონიუმში და არის სპეციალური პერიტონიული ხსნარები, რომლებსაც ჩვენ ავადმყოფს ატრეინინგებენ და ამ ხსნარებს უშვებთ პერიტონიუმის ღრუში. ამ შემთხვევაში პერიტონიუმი ასრულებს, ეს იმ ტიპის ხსნარები ასრულებს აი ნახევრად გამტარი მემბრანის ფუნქციას, რომელიც წმენდს დიალიზის, ჰემოდიალიზის დროს ორგანიზმს ასევე აქაც და ეს ის იმ ტიპის ხსნარია, რომელიც ხსნარსაც ორგანიზმიდან, პერიტონიუმი მდიდარია სისხლძარღვებით, გამოაქვს მავნენი ნივთიერებები, ამით იწმინდება ორგანიზმი და 4 საათის დაყოვნების შემდეგ ჩვენ ამ სითხეს უკან გამოვიტანთ ამ კათეტერის მეშვეობით, რომელიც მუდმივად არის და დიდხანს არის იმპლანტირებული, აქვს თავისი სპეციალური
მოწყობილობა ეს, რომელიც გამომუშვებს ამ ხსნარს და როცა ჩვენ შეშვება გვინდა შეუშვებთ ამ ხსნარს, ეს არის 2-ლიტრიანი ხსნარები და კომფორტი ის არის, რომ შემდეგ 4 საათის მერე ხდება მეორე სითხის შეშვება და ადამიანს შეუძლია კიდევ 4-5 საათი იყოს ჩვეულებრივ იმუშაოს. ეს პროცედურა 4-ჯერ ტარდება დღეში, პერიტონეული დიალიზის პროცედურა, და კომფორტი მისი არის ის, რომ პაციენტი იმყოფება სახლში, უბრალოდ თავიდან ტრენინგდება პაციენტი ან პაციენტის ახლობელი, რომელიც ამას უტარებს, და ამნაირ პაციენტებს არ უწევს სტაციონართან მიბმულები არ არიან და მათ შეუძლიათ უბრალოდ თვეში ერთხელ მივიდნენ ექიმთან. ეს პროცედურა ტარდება საქართველოში ორგანოების გამოცდილება ჩემს კოლეგებსაც აქვს და არ არის აუცილებელი, რომ ლოკალურად ყველგან სადაც ჰემოდიალიზის ცენტრია, პერიტონეული დიალიზი იქ არსებობდეს, იმიტომ რომ ეს პაციენტები იღებენ ამ ხსნარებს სახელმწიფო დაფინანსება ისევე როგორც ჰემოდიალიზის და მათ შეუძლია ეს ხსნარი მიიღონ და შემდეგ იყვნენ რაიონებში. ზოგადად უპირატესობას სახლში იკეთებდნენ, სახლში იკეთებდნენ. უპირატესობას ანიჭებენ, ერთი პირველი მნიშვნელოვანი უპირატესობა ის არის, როცა კომფორტის ზონა რომელი ურჩევნია პაციენტს. ეს დანიშნულოვანია. არა, ყოველთვის არა, მაგრამ კომფორტის ზონა არის პაციენტები, რომლებსაც ორივე დიალიზი ნაჩვენებია. ანუ ერთით შეიძლება და მეორე დიალიზით. ამ შემთხვევაში ჩვენ ვეუბნებით, რომ თქვენ აირჩიეთ. თუ მათ აქვს სურვილი, რომ აირჩიონ პერიტონეული დიალიზის მეთოდი, მაშინ ესენი ირჩევენ. ზოგი ირჩევს ჰემოდიალიზს. ეს როდესაც ვისთვისაც ორივეა ნაჩვენები. უკუჩვენებებიც აქვს ერთსაც და მეორესაც. უკუჩვენება ერთი ის არის, რომ პაციენტს შარდი საერთოდ არ აქვს. და არ გამოიყოფა და ეს თირკმელი არ მუშაობს, მაშინ ამნაირი პაციენტებისთვის პერიტონეული დიალიზის ჩატარება შეუძლებელია, იმიტომ რომ პერიტონეული დიალიზის დროს სწრაფად სითხის გამოტანა ვერ ხდება და სითხის გამოტანა რომ არ ხდება, პაციენტები შუპტებიან, ეს დიალიზი ვერ ხდება ადეკვატური, ანუ ის მიზანს ვერ ასრულებს, რომ ზედმეტი სითხე რომელიც გროვდება ორგანიზმში ეს გამოიტანოს, და კიდევ სხვა უკუჩვენებებია. თუ პაციენტს აქვს ქრონიკული ინფექციური დაავადებები, რომლებიც არ რჩება, ამ დროსაც მაღალი რისკი. მესამე პოზიცია, რომლის დროსაც პერიტონეული დიალიზი არ ტარდება, ეს არის მუცლის ღრუზე ჩატარებული დიდი ოპერაციები, რომლის დროსაც პერიტონეუმის მთლიანობა და მისი რესურსი ძალიან მცირეა და ეს membrana ვერ შეასრულებს ამ წმენდის როლს. და მეორე, მაქსიმუმ 7-8 წელიწადი შეიძლება იყოს პერიტონეულ დიალიზზე, იმიტომ რომ ამის შემდეგ საბოლოო ჯამში პაციენტები სპერიტონიუმი უკვე ვეღარ ასრულებს წმენდის ფუნქციას, ის მაინც ზიანდება, იმიტომ რომ ეს ხსნარები ესეთია და საბოლოოდ ყველა პერიტონეული პაციენტი გადადის ხოლმე ჰემოდიალიზზე. თუმცა მისი უპირატესობა არის სახლში ყოფნა, მისი უპირატესობა ის არის, რომ თუ რაიონებში არიან პაციენტები და ამის საშუალება არის, ისინი ამას იკეთებენ, რაღაცა პერიოდი ეს მათთვის კომფორტულია და ამით. სხვა შემთხვევაში, როდესაც შარდი არ არის, არ აქვს პაციენტს, როცა ძალიან შუპტება, როცა მას უფრო კაცრი მონიტორინგი ჭირდება მისი მდგომარეობიდან გამომდინარე და სტაციონარში უფრო ხშირად ყოფნა და უფრო აქტიური სამედიცინო ზედამხედველობა, თუნდაც ამბულატორიული ნეფროლოგის, რა თქმა უნდა ჯობია და უფრო უპირატესობა ენიჭება. კი ბატონო, დიალიზის დროს ამ უნდა გაითვალისწინონ პაციენტებმა და მათ როგორ რეჟიმზე უწევთ? კი ბატონო, დიალიზის დროს პაციენტებმა უნდა გაითვალისწინონ, მათ აქვს გარკვეული ცხოვრების წესი. რა თქმა უნდა, წინა სადიალიზო პერიოდშიც აქვთ მათ, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ თირკმელი ვერ გამოყოფს მარილს და წყალს სათანადოდ, უკვე პირველ სტადიაზე, პირველ, მეორე, მესამე, მეოთხე სტადიებზეც იქ გროვდება მავნენი ფთიერებები და ასე შემდეგ, არის გარკვეული საკვების შეზღუდვა მანამ სანამ დიალიზს დაიწყებენ. ანუ კალიუმი რომ არ დაგროვდეს, ეს არის ის, რომ არ უნდა მივიღოთ ხილი და ხილის წვენები მაგალითად, იმიტომ რომ სითხე გროვდება ორგანიზმში და თირკმელს ვეღარ გამოაქვს ეს სითხე ხო და მარილი ორგანიზმიდან უმარილო დიეტა ინიშნება, მჟავეტუტოვანი წონასწორობა ირღვევა და ჩვენ ვცდილობთ ხოლმე რომ რაღაცა მივცეთ ისეთი პრეპარატები, რომელიც ამას ასწორებს, როდესაც გადავდივართ უკვე უშუალოდ დიალიზზე, ეს პრობლემები უფრო იხსნება, ჩვენ შეგვიძლია ზედმეტი სითხის მოხსნა და უშუალოდ და ცოტა გავაფართოვოთ დიეტა, უფრო მეტი ხორცი მივცეთ, უფრო მეტი პურეული საკვები, იმიტომ რომ აღარ გროვდება ეს აზოტოვანი შლაკები ისე ძალიან ორგანიზმში, არა? ამ შემთხვევაში ცოტა ფართე, ანუ კვების რეჟიმი უფრო ფართოვდება, მათ შეუძლიათ თავისუფლად მიიღონ უფრო მეტი რაოდენობის ხორცი და არა მკაცრად, თუმცა ხდება შეზღუდვა მარილიანი საკვების, რომ არ დაგროვდეს ზედმეტი სითხე ორგანიზმში. ეს არის სულ ის, რაც
უნდა გაითვალისწინონ პაციენტებმა და მათ უნდა გაითვალისწინონ მარტივად რა. არ მიიღონ ხილი, ხილისწვენები მიიღონ უმარილო საკვები იმისთვის, რომ ზედმეტი სითხე არ დაგროვდეს ორგანიზმში და უნდა დაიცვან ჰემოდიალიზის რეჟიმი მინიმუმ კვირაში სამჯერ. ეს არის აუცილებელი დიალიზის დოზა, 4-5 საათი მათ ჭირდებათ ეს პროცედურა. პროცედურის შემდეგ ჩვეულებრივად მიდიან სახლში და აგრძელებენ თავის. თქვენ ახსენებთ, რომ საქართველოში არაერთი დიალიზის ცენტრი არსებობს, ასე ვთქვათ, თუმცა საინტერესოა რა ჯდება მკურნალობა და დიალიზის ხელოვნური, ასე ვთქვათ, ჩანაცვლება, თერაპია ჩანაცვლება. მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით. ეს არის სახელმწიფოს ვერტიკალური პროგრამა, რომლითაც საქართველოს მოქალაქეებს საქართველოში ჰემოდიალიზის ორივე სერვისი აქვთ აბსოლუტურად უფასო. ანუ თიკვლის ჩანაცვლებით თერაპია ერთი და მეორე ფინანსდება სახელმწიფოს მიერ, სახელმწიფო აფინანსებს მას და შესაბამისად თვითონ თიკვლის ჩანაცვლებითი პროცედურა, ეს არის აბსოლუტურად უფასო პაციენტებისთვის ამბულატორიულ რეჟიმში. მე მეტსაც გეტყვით, თუ პაციენტებს აქვს თიკვლის მწვავე უკმარისობა, მათ ჭირდება დროებით დიალიზის გაკეთება რაღაცა სხვადასხვა მიზეზების გამო, ამ შემთხვევაშიც აქ უკვე ვერტიკალური პროგრამა არა, აქ უკვე სახელმწიფო აფინანსებს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამიდან თირკვლის მწვავე უკმარისობას. ამიტომ პაციენტებს, რომელსაც აქვთ თირკვლის ქრონიკული დაავადების მეხუთე სტადია და აქვთ თირკვლის მწვავე უკმარისობა, ერთიცა და მეორეც სახელმწიფოს მიერ ფინანსდება სრულად. კი ბატონო, და ბოლოს, ვიდრე ჩვენი გადაცემას დავასრულებდით, ხვალდაზეგ, ანუ 19 და 20 ოქტომბერს უფასო გასინჯვები გეგმება სამედიცინო კორპორაცია ევექსის კლინიკაში, ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალში. საინტერესოა, ვისთვის არის ეს გასინჯვები, ვინ უნდა იყვნენ თქვენი, ასე ვთქვათ, პაციენტები და ანუ რა პროცედურები ჩატარდება? დიახ, დიდი მადლობა კითხვისთვის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არა იქნება ამას ერთჯერადი აქციის სახე ალბათ და ჩვენ ხშირად გავაკეთებთ. ეს აუცილებელია. მე თქვენ მოგახსენეთ და გითხარით, რომ პირველი რგოლი უნდა იყოს ჩართული, რომ გამოვლინდეს სხვადასხვა დაავადებები ყოველთვის. ეს ნიშნავს პოლიკლინიკის დონებზე ექიმები და სტაციონარში ექიმები, რომლებიც გამოავლენენ ამ პათოლოგიებს და მარტივად ყველა იმ პაციენტს, ვისაც აქვს შარდში ცილა და ამის მიზეზი არ იციან, ყველა იმ პაციენტს, რომელსაც აქვს არტერიული ჰიპერტენზია, რომელიც არის მაღალი რისკი, ანუ არტერიული წნევა მაღალი წლების განმავლობაში, ეს პაციენტები რისკ ჯგუფში არა მარტო თავის ტვინის დაზიანების და გულის კუნთის დაზიანების და სისხლძარღვების, ასევე მათ უზიანდებათ თირკმლის სისხლძარღვები და ზიანდება თირკმელი. ასევე შაქრიანი დიაბეტის პაციენტები, რომლებსაც ეს დაავადებები აქვთ, პაციენტები, რომლებსაც საშარდეგზების ინფექციები და შარდკენჭოვანი დაავადებები აქვთ, ეს პაციენტებიც შედიან იმ ჯგუფში, რომლებსაც ეკუთვნით აუცილებლად ნეფროლოგის კონსულტაცია და ნეფროლოგთან ვიზიტი. ესეც ის ჯგუფია, რომელიც უნდა მოვიდეს და, ნუ როგორც გითხარით, იმას ვისაც შარდში ცილა აქვს და იმ შემთხვევაში კიდევ თუ ექიმების მიერ გამოვლენილი იყო აზოტოვანი ცვლის დარღვევები ორგანიზმში. ასევე ის ადამიანები, რომლებსაც აქვთ გულის ქრონიკული დაავადებები, გულის უკმარისობები, შეშუპებები და ეს პირდაპირ კავშირში არ არის თირკველთან, თუმცა გულის უკმარისობიან და ათეროსკლეროზის პაციენტები ხშირად მათ უზიანდება თირკმელი, იმიტომ რომ, ანუ ჩამოვთვალოთ და რეზიუმირება რომ გავაკეთოთ, ეს არის შაქრიანი დიაბეტის პაციენტები, ეს არის პაციენტები, რომლებსაც აქვს გულის უკმარისობები, ეს არის პაციენტები, რომლებსაც აქვს შარდში ცილა, აზოტოვანი ცვლის დარღვევები, ყველა ეს და პაციენტები, რომლებსაც აქვს შარდკენჭოვანი დაავადება, აი ეს პაციენტები არის ის რგოლი, რომელიც აუცილებლად უნდა ხდებოდეს ვიზიტზე და ჩვენ გათვლილი გვაქვს, რომ აი ამ ადამიანების თხოვოთ, რომ თუ მათ აქვთ ამგვარი პრობლემები, ხვალ 10 საათიდან 5 საათამდე და ზეგაც 10-დან 5 საათამდე იქნება მიღება. კვლევები გაკეთდება, საჭიროების შემთხვევაში გაკეთდება ეხოსკოპია თირკვლის, იმიტომ რომ შეიძლება იქაც გამოვლინდეს, გაკეთდება შარდის ანალიზი და გაკეთდება კრეატინინის გამოკვლევა. ეს არის აზოტოვანი ცვლის დარღვევა. კრეატინინი ჩვენ მიგვინიშნებს თირკვლის ფუნქციის დარღვევაზე და თუ ხედავთ, რომ ის მომატებულია, ეს ნიშნავს, რომ თირკვლის ფუნქცია დარღვეულია. შარდის საერთო ანალიზი გვაჩვენებს, თუ შარდში ცილა, ეს ნიშნავს, რომ პრობლემაა და გამოვავლენთ თირკვლის დაავადება და მე უფრო ღრმა კვლევებს გავაკეთებ და მივცემთ რჩევებს და ეხოსკოპიურათაც მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვნახოთ თირკმელი, მისი ზომა, მისი მდგომარეობა. ეს სამი გამოკვლევა ერთად სრულად გვაძლევს იმის სურათს, რომ ჩვენ დავადგინოთ
მიზეზი იმისა არის თუ რეალურად არის თუ არა თირკმელი დაზიანებული და რა რიგის დაზიანებაა და რა დონის დაზიანებაა, ამის მიხედვით უკვე მივცემთ. ეს ყველაფერი ჩატარდება უფასოდ. ეს ყველაფერი ჩატარდება მოსახლეობისთვის უფასოდ, იმ კონტინგენტისთვის მე უსვამ ხალხს, ვისაცაა ჰიპერტონული დაავადება, შაქრიანი დიაბეტი, შარდში ცილა და შარდკენჭოვანი დაავადებები, ის რომელიც მარტო უროლოგიური არ არის, ამ პაციენტებს შეუძლიათ მოგმართონ და ჩვენ მსათვართ, რომ მათ მივცეთ კონსულტაცია. ძალიან კარგი. ჩვენ გადაცემა უკვე დასრულებულია. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის და საინტერესო რჩევებისთვის. ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ ხელოვნურ თირკმელზე ვსაუბრობდით და გადაცემის სტუმარი იყო ექიმი ნეფროლოგი და სამედიცინო კორპორაცია ევექსის ნეფროლოგიური მიმართულების ხელმძღვანელი კოტე გვალია. მე დავამშვიდობები ჩვენ სტუმარს და დაგემშვიდობებით თქვენს. ჩვენ მომავალ ხუთშაბათში ხვდებით ერთმანეთს ახალ თემითა და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის. Thank you.